უფლებების საქართველო ეხმარება ოჯახში ძალდობის მსხვერპლ ქალებს, ბავშვებს, ასევე ნებისმიერ პირს, რომელიც დისკრიმინაციის მსხვერპლია, არის ძალდობის მსხვერპლი. ჩვენი გუნდი, უფლებების საქართველოს გუნდი, ეხმარება როგორც სამართლებრივად, ასევე ეხმარება სოციალურ გაძლიერებას, ქალთა მიმართ იქნება ეს თუ ბავშვთა თუ ზოგადად სოციალური კუთხით. მიუხედავად იმისა, რომ მუდმივად მოქმედებს სოციალური პროგრამები საზოგადოების მიმართ, ცნობიერების ამაღლების ღონისძიებები, პრობლემა რჩება. რჩება ძალადობის ბევრი ფაქტი, ასევე რჩება საზოგადოების მხრიდან ამ ფაქტების მიმართ გულგრილობა, უგულებელყოფა იმ ადამიანების მიმართ, რომელიც მიმართავენ სამართლებრივ ორგანოებს, კრიტიკა. ამ კუთხით იყო საჭიროება, რომ ჩვენი ორგანიზაცია უფლებების საქართველო თელოშიც გახსნილიყო და მომსახურებდა კახეთის რეგიონს სრულად. ჩვენ ფარავთ მთლიანად კახეთს, ოფისი გვაქვს თელოში, თუმცა ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ მუნიციპალიტეტს ვეხმარებით და შეუძლიათ მოგმართონ. მომართვიანობა არ არის ჯერჯერობით მაღალი, თუმცა ფაქტები, როგორც კვლავ ჩავატარე, არის. უბრალოდ სტატისტიკურად მომართვიანობის სტატისტიკა არ არის მაღალი. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, გეგმავთ ყველა მუნიციპალიტეტში შეხვედრების ჩატარებას, გეგმავთ გავაცნოთ თუ რა დახმარებას გავუწევთ ჩვენ, აგრეთვე უნდა საზოგადოებას მიეწვინოთ ხმა იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანები, რომლებიც მიმართავენ სამართალდამცავ ორგანოებს ჩვენ და მოითხოვენ, რომ მათი უფლებები დაცული იყოს და არ იყვნენ ძალადობის მსხვერპლი, ვსურს საზოგადოება ასეთი ადამიანების მიმართ არ იყვნენ კრიტიკულები და პირიქით სტატისტიკას მომართვიანობის კუთხით შეუწყონ ხელი. ძალადობის არაერთი ფორმაა გამოხატული, ფსიქოლოგიური, რაც ყველაზე ხშირია, ფიზიკური, ასევე ეკონომიკური და ასე შემდეგ. ამ ფაქტთან დაკავშირებით შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ერთ-ერთი პრობლემა, რაც გამოისახა, არის პოლიციაში მიმართვიანობასთან დაკავშირებით რეაგირების პრობლემა. ქალმა, რომელმაც მიმართა პოლიციას, იყო დიდი გულგრილობა გამოხატული. ანუ არ მოჰყოლია არანაირი რეაგირება, მიუხედავად იმისა, რომ მანამდე შემაკავებელი უკვე იყო გამოცემული და რეალურად რისკიც დაფიქსირებული იყო ოჯახთან დაკავშირებით, თუმცა რეაგირება ნაკლები. ამ ეტაპზე ჩვენ ამ кейსთან დაკავშირებით აქტიურად მუშაობთ, აგრეთვე სახალხო დამცველიც ჩაერთა ამ საქმესთან დაკავშირებით და იწყებს იგი კვლევას, თუ რატომ არ მოხდა ზუსტი და დროული რეაგირება. ჩვენ ცხოვრობთ იმ საზოგადოებაში, სადაც ქალის მიერ ხმამაღლა საუბარი ითვლება, რომ არ არის ლამაზი და არ არის სწორი. აქედან გამომდინარე, ქალები ხდებიან კრიტიკის ობიექტები, რომლებიც ცდილობენ, რომ დაიცვან საკუთარი უფლებები, აგრეთვე ჩვენ, ვინც მათ ვიცავთ, ჩვენს მიმართაც ხშირად მოდის აგრესია. როგორც აღნიშნე, პოლიციის მხრიდანაც არ არის სწორი რეაგირება, არ არის ადეკვატური მიდგომა. ქალი, როდესაც მიმართავს, როდესაც არის მსხვერპლის ფსიქოლოგიურად ჩათვალთვრა, არის ძალიან სუსტი და მას სჭირდება ის ძლიერი გვერდში მდგომი ადამიანები, რომლებიც დაანახება, რომ მარტო არ არის. ეს საზოგადოების მხრიდან არ მომდინარეობს და ვალდებულება ვისაც გააჩნია, ანუ პოლიციას იქნება თუ ასე შემდეგ ამპირებს სამართალდამცავ ორგანოებს, მათი მხრიდანაც არ არის ადეკვატური რეაქციები, რაც ქალებს ჩამოუყალიბებთ იმას, რომ ისინი იქნებიან დაცულები. სამაულო გეგმები არის, რომ აქტიურად ვითანამშრომლოთ და ცნობიერების ამაღლებასაც ვიმუშაოთ, აგრეთვე ხმა მაქსიმალურად მივაწოდოთ იმ ადამიანებს, ვისაც შეუძლიათ ასეთ ადამიანებს გვერდში დაუდგნენ. შეიძლება ეს იყოს, მე ვაპირებ ჩავატარო შეხვედრების სკოლებში, უნივერსიტეტებში, მაქსიმალურად ბევრ არასამთავრობო ორგანიზაციაში. დღეს მდგომარეობით თუ კი რაიმე შეხვედრა ტარდება, მე ყველგან ვესწრები, ვეუბნები, რომ ჩვენ აქ ვართ და მზად ვართ. ეს არის ჩემი სამომავლო გეგმა და რა თქმა უნდა პირველი გეგმა ის არის, რომ ჩვენი იმედი რეალურად ჰქონდეს და რომ მოგმართავენ ჩვენგან ნამდვილად, მიიღონ ის დახმარება, რასაც ისინი ელიან.